მოგესალმებით, ტაბულას ეთერში ჩვენ საუბრობთ რელიგიაზე. მე ლევან სუთიძე ვარ, გმადლობთ რომ გვიყურებთ. დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოსი კათოლიკე ეკლესიის კანცლერი მამა აკაკი ჭერიძე. მამა, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის ამდენი ხნის შემდეგ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ არა კათოლიკე ეკლესიის შიგნით მიმდინარე ამბებზე, ან მოვლენებზე, ან სწავლებაზე, თუმცა ნაწილობრივ ამასაც შევახებით, არამედ მართლმადიდებელი ეკლესიების ერთი ვერსიით, დიდ სადა წმინდა კრებაზე, მეორე ვერსიით, ასე ვთქვათ, მართლმადიდებლურ ფორუმზე, მოგეხსენებათ, კრეტაზე შეიკრიბა 10 მართლმადიდებელი ეკლესია. მათი ვერსიით ეს კრება არის დიდი და წმინდა კრება, რადგან ყველა მათი თქმით და მათი ვერსიით მოაწერა ხელი იმისთვის, რომ ეს შეკრებილიყო, როგორც საუკუნეების შემდეგ მართლმადიდებლობის ერთობის დემონსტრირება, ხოლო 4 ეკლესია, რომელთა შორისაც არიან რუსეთის, საქართველოს, ბულგარეთისა და ანტიოქიის ეკლესიები, კრებაზე არ წავიდნენ და თქვეს, რომ ეს კრება უბრალოდ იქამდე ამბობდნენ, სანამ კრება დასრულდებოდა, რომ ეს კრება არ გახლავთ დიდი და წმინდა კრება. ჩვენ ახლა მათი პოზიცია არ ვიცით, როგორ აფასებენ ამ კრებას, ანუ აღიარებენ მას, კვლავ არ აღიარებენ მას დიდი და წმინდა კრებად, ანუ რაღაც ამ სახელით მოიხსენიებოდა სწორედ მსოფლიო კრებები. ეს კრება დაგეგმილი იყო, როგორც მართლმადიდებელთა ერთობის დემონსტრირება და მიმართული იყო სხვებისკენ, მათ შორის სხვა ქრისტიანებისკენ, რომელთაგან ერთ-ერთ დიდ, ყველაზე დიდ კონფესიას წარმოადგენ თქვენ. რა დაინახეთ თქვენ აი ამ კრებით? შედგა ეს ერთობა თუ არ შედგა ეს ერთობა მართლმადიდებელთა? მადლობა მოწვევისათვის. ნამდვილად პანორთოდოქსული კრება იყო ის თემა, რომელიც ის მოვლენა, რომელიც მთელი მსოფლიოს, ქრისტიანული მსოფლიოს ყურადღების ცენტრში იყო ამ დღეებში და ნამდვილად კათოლიკური ეკლესიაც დიდი ყურადღებით და იმედებით უყურებდა და უყურებდა ამ კრებას. მნიშვნელოვანი არის თავისთავად ეს მოვლენა, როგორც არაერთხელ ითქვა, იმიტომ რომ 12 საუკუნის თუ დაახლოებით 1000-ზე მეტი წლის შემდეგ პირველად იქნა ცდელობა ამგვარი მსოფლიო კრების მოწვევისა. რა თქმა უნდა, მას მსოფლიო კრება არ ჰქვია, იმიტომ რომ ეს კრება უნდა დაადასტუროს მართლმადიდებლური ხედვით დრომ ეკლესიის სისრულემ, მაგრამ თავისთავად ეს ფაქტი, რომ ერთად შეიკრიბნენ, ეს რა თქმა უნდა იყო ნამდვილად დადებითი და იმედის აღმძვრელი მოვლენა. პაპმა ფრანცისკემ, როდესაც ის ბრუნდებოდა სომხეთიდან უკან ვატიკანში, თვითფრინავში, როგორც ეს პაპებს ჩვევიათ ხოლმე, თვითფრინავში მართავენ ისინი პრესკონფერენციას პირისპირ, უპასუხა კითხვას მართლმადიდებელ ეკლესიათა დიდ და წმინდა კრებაზე, სხვათაშორის სომხეთში პაპს შესანიშნავად დახვდნენ. ასევე იქნება საქართველოში. მეც იმედი მაქვს, პაპის ვიზიტი დაგეგმილია 30 სექტემბერს. და მისი ციტატა: გადაიდგა ნაბიჯი წინ, თუმცა არა 100%-ით, მაგრამ ეს მაინც წინ გადადგმული ნაბიჯია. იმ 4 ეკლესიას გულისხმობ ჩვენ მიერ ჩამოთვლილს, უკვე ანტიოქია, საქართველოს, გავიმეორე, ბულგარეთი, რუსეთი. იმ 4 ეკლესიას, ვინც არ წავიდა, ამის გაკეთება სურდა ცოტა მოგვიანებით. პირველი ნაბიჯი შესაძლებლობების ფარგლებში გადადგმულია, როგორც ბავშვი დგამს პირველ ნაბიჯს, ისე, როგორც შეუძლია. ჯერ ისინი მოძრაობენ როგორც კატები და შემდეგ ისინი დგამენ პირველ ნაბიჯს. მე ბედნიერი ვარ, მათი საუბრის მრავალ საკითხზე ვფიქრობ, რეზულტატი, შედეგი იქნება პოზიტიური. ის ფაქტიც კი, რომ ავტოკეფალური ეკლესიები მართლმადიდებლობის სახელით შეიკრიბნენ, ერთმანეთის პირისპირ დასხდნენ იმისთვის, რომ ერთად ელოცოთ და შესაძლოა მოეყოლათ რაღაც ანეკდოტები, ხუმრობები, ეს ძალიან პოზიტიურია, მადლობ უფალს. შემდეგ ჯერზე იქნება უფრო მეტი უფლის კურთხევით. მრავალ მართლმადიდებელს, მათ შორის ქართველს, დარჩა შტაბეჭდილება, რომ პაპმა გამომდინარე იმ პროცესის, ასე ვთქვათ, დაძაბულობისა და უცნაურობისა, რომელიც კრების წინ, ასე ვთქვათ, ჩვენ ნახეთ და კრებაზეც არ იყო ნაკლები,
აღმოსავლელ ძმებს დასცინა. არის თუ არა ეს ასე? უნდა იცნობდე პაპის პიროვნებას იმისათვის, რომ ამ სიტყვების მთელი სიმპათია ამოიცნო, არა? ეს არის სიმპათიური შედარება, რომლითაც პაპმა სრულებით სამართლიანად განაცხადა, რომ 1000-ზე მეტი წელი არ ჰქონია აღმოსავლეთის სამყაროს მსოფლიო კრების, დიდი კრების მოწვევის გამოცდილება და რა თქმა უნდა ეს არის პირველი გამოცდილების შეძენის შესაძლებლობა. ეს შედარება სრულებით რა დავარქვა უბოროტო და სიმპათიით ახსავს შედარებაა ჩემი ხედვით, რა თქმა უნდა, ვინმე შეიძლება მიკერძოებაც კი დამწამოს, მაგრამ მხოლოდ ნუ ეს ალბათ გასაგებია. მხოლოდ შეურაცხყოფაზე ძალზე გამახვილებულ გზნობას შეუძლია ამაში რაიმე დაცინვა ამოიკითხოს. მიუხედავად იმისა, რომ ეს სიტყვები ითქვა, ცოტა უცნაურია მე მესმის, რომ არგენტინელ პაპ შესაძლოა არ ესმოდეს ბერძნული პატივმოყვარეობა. ამის გამო მე აბსურდა, მაგრამ რადგან დაასრულეთ, იყოს ასე. არა მხოლოდ ბერძნული, სხვათა შორის. მოდი ასე ვთქვათ. მსოფლიო კრება და ამ კრების სავალდებულობა. ამ პროცესში გარეთ ამკვირვებელს უჩნდებოდა მრავალი შეკითხვა. მართლმადებელი, რა არის მართლმადებელი ეკლესიის დიდი და წმინდა კრება? ვინ იწევს მას? როგორ ხდება მისი აღიარება? მისი გადაწყვეტილებები ავტომატურად სავალდებულოა, რომელიც ასევე ითქვა, თუ შემდეგ საჭიროებს, ასე ვთქვათ, რაღაც ეკლესიის სისრულის თანხმობას და მის რეცეფციას, მიღებას და ასე შემდეგ, რომელიც ასევე ითქვა. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს? ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ეს პროცესი მიმართულია სხვებისკენ ჩვენი მაყურებლისთვის, ალბათ მათთვის, ვინც ასე ვთქვათ, ამ პროცესში მონაწილეობდა, საინტერესოა, რას ფიქრობენ ის სხვები, რომელთა თვალწინაც, ასე ვთქვათ, რომელთა მზერისთვისაც მათ ეს რაღაც კრება შეკრიბეს, როგორც ერთი ეკლესიის ერთობა და არა ეკლესიების ფედერაცია, როგორც მსოფლიო პატრიარქმა თქვა. დასავლეთისგან განსხვავებით, უბრალოდ აღმოსავლეთისგან განსხვავებით, დასავლეთს არ ჰქონია ასეთი წყვეტა, 1000-წლოვანი წყვეტა ეკლესიის იმ გამოცდილებაში, რასაც კრებები ქვია. მე 2000-წლეულში მეტნაკლები რეგულარულობით ეწყობოდა ასეთი კრებები იმ საჭირბოროტო საკითხებზე, რომლებიც თავს იჩენდა ხოლმე შუა საუკუნეებში, ახალ ეპოქაში, თანამედროვე ეპოქაში, ხო? ნაჩორის ერთ-ერთის ფონზე ჩვენს ხედავთ, ეს არის 21-ე ბოლო მსოფლიო კრება კათოლიკე ეკლესიის ხედვით. დასავლეთი მსოფლიო კრებას უყურებს როგორც, რა თქმა უნდა, პრობლემის გადაწყვეტის ადგილს, საჭირბოროტო საკითხების განხილვის ადგილს, მაგრამ ყოველი დოკუმენტი, რომელიც მიიღება ამ კრებაზე, ასე ვთქვათ, არის უკვე შრომის შედეგი, ნაყოფი. ლური ხედვით, ანდა ის შტაბეჭდილებაც მეპირადად მრჩება, ეს უფრო იმ ხის დარგვა არის, რომელმაც ნაყოფი მერე უნდა მოისხეს, ხო? და ეს თავისთავად კარგია, უბრალოდ ეს ჰგავს ერთმანეთს, ეს კრება, მსოფლიო კრება არ არის, მიუხედავად იმისა, როგორი შტაბეჭდილებაც იქნება ხოლმე ნაკლებად გათვითცნობიერებულ ხალხში, ეს არ არის რაღაც მაგიური იმ ქურუმების კრება, რომელშიც რაღაც ხაზზე გადიან და ეს ზედა სფეროებიდან პასუხებს ღებულობენ, ხო? ეს არის ის შრომა, რომელიც ახასიათებს ქრისტეს ეკლესიას მისი არსებობის პირველივე დღიდან, ანუ იმ დღიდან, როდესაც უფალი თვალს მიეფარა და აწი უკვე მოწაფეებს ერთმანეთს შორის საკრებულოში, ევქარისტიის ირგვლივ შეკრებილ, გადახილპურის და ნაკურთხი ბარძიმის ირგვლივ შეკრებილ საკრებულოში უნდა ეძიათ ის პასუხები, რომელზეც ქრისტეს არაფერი არ უთქვამს მანამდე. უბრალოდ უთქვამს ის იმ ყველაფერი ის, რითაც იმ მანამდე არნახულ გარემოებებში ეკლესიას უნდა მოეძებნა პასუხები, ხო? ის შეხედულება თითქოს ეკლესიას აღარაფერი აღარ აშირდება, იმიტომ რომ ის ჭეშმარიტების სრული ფლობელია და მას იგი ფლობს ყველაფერს უკვე მზამზარეულად, ეს არ არის სწორი
ეკლესიოლოგიურად, არც აღმოსავლეთის ეკლესიოლოგია, არც დასავლეთის ეკლესიოლოგია ამ დებულებას არ აღიარებს, არამხოლოდ არ აღიარებს, ის მას გმობს პირდაპირ, იმიტომ რომ ეკლესია ყოველ ჯერზე მოხმობილია, მას აქვს ყველა საჭირო იარაღი იმისათვის, რომ ყოველ ჯერზე ამოიცნოს უფლის სიტყვა მანამდე არ ნახულ გარემოებებში. და სწორედაც დღევანდელობა, სწორედ ამისი ისეთი შესაძლებლობას გვაძლევს, რაც გინდა ის ტექნიკური პროცესი და გინდა სოციალური ადამიანის ის ნახტომები, რომელიც ბოლო საუკუნეებში განიცადა, სწორედ აი მანამდე არ ნახულ გარემოებებში ეკლესიას აქვს ყველა ის იარაღი, რომ სახარების საფუძველზე უფლის აქ და ახლა ჩვენთან და ჩვენთვის მყოფი უფლის სიტყვა გააჟღეროს, ხო? მამა, როგორ გესმით თქვენ აი ეს პროცედურა, ხო? რომის ეკლესიაში ძალიან უყვართ კანონიკა, გამომდინარე იქიდან, რომ მემკვიდრეობა დაერგოთ რომაული სამართალი ძველი დროიდან, ხო? პრექრისტიანული დროიდან და ამ სამართლის მიმართ, ასე ვთქვათ, ზოგჯერ გადაჭარბებულებიც კი იყვნენ ხოლმე, ხო? მისი მიღებისას ქრისტიანული სწავლების შიგნით. მაგრამ მაინც მე მაინტერესებს, როგორ გესმით თქვენ ეს მართლმადიდებელი ეკლესიის სისრული სახიარება. და როგორ არის ეს დასავლეთის ეკლესიაში, იმიტომ რომ ჩემთვის ცოტა გაუგებარია, რას გულისხმობს ეს. ერთი მხრივ შეიძლება კრება რაღაც განსაზღვრა, რაღაცაზე თქვა, რომ ეს სწორია, რაღაცაზე თქვა, რომ ეს არასწორია. თუ მას არ აქვს ასეთი თავისთავადი ავტორიტეტი და კვლავ საჭიროებს რაღაც მართლმადიდებელი ეკლესიის სისრულის აღიარებას, რა არის, როგორ გესახებათ ეს სისრულე და როგორ ნაღიაროს ამ სისრულემ აი ეს გადაწყვეტილებები? სად გამოჩნდება, რა იქნება ხელშესახები ნიშანი იმისა, რომ აი ამ მართლმადიდებელი ეკლესიის სისრულე მართლაც აღიარა რაღაც კრების, ასე ვთქვათ, დოკუმენტები? მე მგონი კითხვას იმას არ უსვამთ, სწორად არ უსვამთ, სწორ ადამიანს არ უსვამთ ამ კითხვას. სწორედ ეს არის ის კითხვა, რომელიც მე როგორც კათოლიკეს, მართლმორწმუნე კათოლიკეს, ანდა მსურს რომ ასეთი ვიყო, მიჩნდება ხოლმე ყოველთვის, როდესაც მესმის ის მართლმადიდებლური ხმა, რომლითაც მაგალითად ამ რეცეფციის, კრების რეცეფცია, მომდევნო კრება ახდენს წინა კრების რატიფიცირებას თუ აღიარებას. ეს არის, ეს ჩემთვის იმდენად გაუგებარია, რამდენადაც ამ ლოგიკით არც ერთი კრება არ არის ნამდვილად რატიფიცირებული, იმიტომ რომ ბოლო კრებას ჯერ არ, ბოლო კრება, რომელიც მეშვიდე კრებაა, ის ჯერ არ არის თურმე ამ ლოგიკით აღიარებული, იმიტომ რომ ჯერ არ მომხდარა მერვე შემდგომი კრება, ხო? აღმოსავლეთში. ძალიან კარგი კითხვაა და ძალზე დამავალებთ, თუკი ამის რაიმე პასუხს მიმითითებთ მართლმადიდებელი, რომელიმე ამ დიონიდან. შესაძლოა ამ ადამიანებს განსხვავებით კათოლიკეებისგან, მამა აკაკი, ჯერათ დემოკრატიის და არა დიქტატურის ეკლესიაში. სინამდვილეში ამის დიქტატის შესაძლოა მათ ეს აფრთხობთ. შესაძლოა მათაც აქვთ კითხვა. სინამდვილეში თან დაკავშირებით. ქრისტიანული ეკლესიები, რომლებიც დღესდღეობით აღმოსავლეთის ქრისტიანული ეკლესიები, რომელიც მოიაზრება ორთოდოქსული ეკლესიების, მართლმადიდებლური ეკლესიების სახელში, დღესდღეობით ვიზუალურადაც კი განასახიერებენ იმ ძველი ბიზანტიური საიმპერატორო ეკლესიას. ეს იყო ადგილობრივი ეკლესიები, რომლებიც იყო იმპერიის შემადგენლობაში და მთელი სირთულე, რომ თქვენი სამოსი ვიზუალურად რას განასახიერებს, მამა? ჩემი სამოსი განასახიერებს კამილიელთა ორდენის ბერის სამოსს, რომელიც საავადმყოფოებში, მისი პირველი დანიშნულებაა საავადმყოფოებში უაროს ავადმყოფებს. ხო, მაგრამ ნუ ისიც არ არის, ხო, თანამედროვე სამყაროს? რა თქმა უნდა. მაგრამ ის თქმა მინდოდა პირველ რიგში, რომ ის ფაქტი, რომ მეორე ათასწლეულში კრება არ მოწვეულა, ეს მხოლოდ და მხოლოდ თავიდან იმპერიის დასუსტებით და შემდეგ იმპერიის არქონით აიხსნებოდა. არ არსებობს სრულებით მოკლებულია საფუძველს იმისი აზრი, რომ მეშვიდე კრების შემდეგ აღარ შეიძლება კრება მოიწვიოს, იმიტომ რომ ეს არის რაღაც სრულებით დაუსაბუთებელი და რაღაც სრულწმენებზე აგებული შეხედულება. ის თქმა მინდოდა, ეს ეკლესია, რომელსაც აკლია ის გარე ეპისკოპოსი, რომელსაც იმპერატორი ერქვა და რომელსაც სწორედაც, რომ რახან იმპერია ერთია, ასევე
ამ იმპერიას სრულებით არაფერში არ აღჭირდება ერთზე მეტი ეკლესია და ეს ქრისტიანული ეკლესიის ერთობა სწორედ კრებები იყო მოწვეული იმისათვის რომ დადგენილიყო სწორედ ეკლესიის ერთიანობის თვის აუცილებელი პირობები რომელიც გარანტიით შემდეგ იქნებოდა ხმალი რომელიც იმპერატორს ეჭი ამის არქონის შემთხვევაში მივიღეთ ის მდგომარეობა რომ დღეს უჭირს და ეს დღევანდელი კრების უჭირს აღმოსავლეთის საქრისტიანოს ამგვარი კრების მოწვევა და მისი ჩატარება თუმცა მითუმეტეს დასაფასებელია ყველა ის ძალისხმევა რასაც ეკლესიის ძალგეული მესვეურები გასწიეს ის შრომა რომ მოეწვიათ ეს კრება დასავლეთში თქვენი აზრით ეს კრება მათ მოიწვიეს თუ არ მოიწვიეს მათივე აზრით დაუჯეროთ მათსავე აზრს და დაველოდოთ დროს. დაველოდოთ დროს, იმიტომ რომ რის თქმა უნდა დასავლეთში ის ვაკუუმი რომელიც იმპერიის არ ქონა შექმნა დასავლეთ ევროპაში ის თანდათანობით სადავეები აიღო რომის საყდარმა და სწორედ ის ფორმა მიიღო რომის ეპისკოპოსის ძალაუფლებამ, რომელიც შუა საუკუნეებში ვიხილე და შემდეგ თავისი მეტნაკლები პლუსებით და მინუსებით მან გაატარა ის თავისი ძალაუფლება და ამით მისცა კათოლიკე ეკლესიას იმისი ფუფუნება, რომ არავის ხელში არ ყოფილიყო მისი სვე და ბედი. მას კათოლიკებმა მშვენივრად იციან, ვინ იწვევს კრებას და ვინ განაგებს ამ კრებას და ის ხმა, რომელიც აქვს რომის ეპისკოპოს, ჟღერს მას შემდეგ, რაც გაიჟღერა ყველა სხვა ხმამ და ამითი შენარჩუნებულია გინდა ეკლესიის კრებსითობა და გინდა ეკლესიაში ის ფაქტი, რომ ეკლესიას ყავს თავი და არ არის დემოკრატიული იმ გაგებით, როგორითაც ჩვენ საერო საზოგადოებას ესმის ეს სიტყვა. მამაკე, ძალიან უცნაურია ის, რომ პირველად ასწლეულში კათოლიკეებსა და მართლმადიდებლებს ჰქონდათ 7 საერთო კრება და დღემდე არ არის თანხმობა მათ შორის, ისტორიული თანხმობა. ისტორიაზე არ არიან შეთანხმებულები, ვინ იწვევს ამ კრებას, რა არის მისი გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ზოგიერთ მუხლს პაპი ამტკიცებდა, ზოგიერთ არ ამტკიცებდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ დისკუსიაში როგორ უნდა გაერკვეს ის ადამიანი, რომელსაც შესაძლოა ოდესღაც, ასე ვთქვათ, სულმაწასწლია ქრისტიანობისკენ, მაგრამ დაინახა რა აი ეს შფოთი და არეულობა ქრისტიანებს შორის, ცოტა სურვილი დაეკარგა აი ამ პროცესში მონაწილეობისგან, სადაც მას ევალება არამხოლოდ წამდეს, არამედ იცოდეს ატარებდეს უზარმაზარ ინფორმაციას იმის შესახებ, რა მოხდა, როგორ ხდება და რა მოხდება მათ შორის, ხო, იმიტომ რომ წინასწარმეტყველებას არსებობს. ეკლესიას თავისი ბუნებიდან გამომდინარე, ხო? ყავს პასუხისმგებელი პირები. არიან წმენდები, არიან თეოლოგები, არიან ბერები, არის საერო ხალხი, რომელიც სრულებით არ ნიშნავს რაღაცა იერარქიის დამკვიდრებას იმისათვის, რომ ერთი მეორის ქვეშევრდომი. Ну, არსებობს ამ სხეულს აქვს მრავალი ასო, რომელიც გამოთქვამს, რომელშიც ჩნდება უფლის სხეული, ხო? უფლის სხეული. და ეს პასუხისგებლობები, რომლებიც აკისრიათ მწყემსებს იმისათვის, რომ იყვნენ ამ ინსტიტუციის ხილული ხელმძღვანელები, ის მოვალეობა, რომელიც აკისრიათ თეოლოგებს, რომლებიც მოხმობილნი არიან იმისათვის, რომ იმ საჭირბოროტო საკითხებს ერთმენა გამოთქვან გასაგები და მისაწვდომიენით. რასაც მე ვფიქრობ, რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ ამის გარდაშემ. შესაძლოა გააჩნია რა მოთხოვნა აქვს და ვინ როგორ ვის მოლოდინს როგორ ასრულებს, ხო? მეწამიკითხავს პაპის ენციკლიკები, მეწამიკითხავს დოკუმენტები, მეწამიკითხავს მათ შორის აი ამ დიდი და წმინდა კრების ენციკლიკა და მე ვფიქრობ, რომ იქ არავინ დაინდო ადამიანთა ტვინები. გასაგებია. ენა რთულია.
ენა ნამდვილად რთულია და შესაბამისად თეოლოგიას რწმენა სჭირდება თეოლოგიური მოთარგმნა და მერე ამ თეოლოგიას სჭირდება ადამიანის შესაფერისი მოთარგმნა ხალხისათვის იმისათვის რომ ხალხს არ შეექმნას შტაბეჭდილება რომ არსებობს რაღაცეები რაზეც მათ არასოდეს არ მიუწვდებათ ხელი და გონების სიღრმე ეკლესია არ არის რაღაც ისეთი ფარული ცოდნის მფლობელი იმისათვის რომ იყვნენ თეოლოგები რომლებსაც უკეთესმით ისინი არიან მსახურებაში იმისათვის რომ ქრისტეს სიტყვა უკეთ გაჟღერდეს არა დაიფაროს და არა ტვერი დაედოს და არ დამახინჯდეს ხო სახარების ძალიან მომეწონა როდესაც ვკითხულობდი იმ დოკუმენტებს რომლებსაც კრეტაზე მოეწერა ხელი როდესაც მართლმადიდებელ ეკლესიის მესვეურებს ეჭვიარებარებათ იმაში რომ ეკლესია არ არსებობს თავისი თავისათვის იმიტომ რომ ეს ყოველ ადამიანურ ორგანიზებას ორგანიზაციას უჩნდება ხოლმე ყოველთვის რაღაცა ცდუნება იმისათვის რომ თვითონ იფიქროს თავის თავზე როგორც მიზანზე ხო ეკლესია მთლიანად არის ღმერთის ის აუცილებელი იარაღი რომელიც ჩვენ ქრისტიანებს გვწამს რომ მან ინება რომ ხსნა ცხონება მიაღწიოს ყოველ ადამიანს ყოველ ეპოქაში ყოველ ადგილას და ის რომ რაღაცის დაკოპირება წარსულის პასუხების დაკოპირება დღევანდელ საჭიროებს საკითხებს შეიძლება ხშირ შემთხვევაში ასეც ყოფილა და ლოგიკურია რომ ასეც იქნება უკუმაჩვენებელი იმიტომ რომ ეკლესიამ დიახას რომ დღეს უნდა აღმოაჩინოს ის პასუხები რომელიც იმიტომ რომ წარსულ საუკუნეებში წარსულ კრებებზეც იგივე შრომა გასწიეს მამებმა კრების მამებმა იმისათვის რომ სწორედ იმ პრობლემებზე გაეცათ პასუხი რომელიც მათ დღეებში რომლის წინაშეც ისინი იყვნენ და დღეს თუკი ჩვენ გონია და ვიღაცებს გონია იმიტომ რომ გამიგია კიდეც ასეთი ის იმიტომ რომ ეს ყველაზე იოლი პასუხია რომ აღარანაირი პასუხი აღარ არის საძებარი ყველა პასუხი არსებობს და ეს არის რაღაც ქურუმების ლოგიკა რომლებსაც აქვს თავიანთი ის ეკლესია ყველაფერია ამის გარდა ეკლესიას ვიმეორებ აქვს გარანტია ასე ვთქვა თავისი უფლისაგან იმ სულიწმინდის ცოცხალი მყოფობით მასში რომ პასუხი გასცეს უფლის პასუხი გასცეს არა თავი ამ კრეტის კრების დოკუმენტებში რომელიც თქვენ წაიკითხეთ იპოვნეთ თუ არა პასუხი მრავალ მნიშვნელოვან საკითხზე თანამედროვე ამ პასუხი ამ კითხების დასმა იყო უკვე თავისთავად დადებითი პასუხები იპოვნეთ თუ არა ეს იყო კითხვა ამაზე შეიძლება ან ყოველ ადამიანს თავის სუბიექტური პასუხი ჰქონდეს. ბაბმა თქვა რომ უფრო მეტის გაკეთება შეიძლებოდა, მაგრამ როგორც ჩანს, რომ ამასაც დრო სჭირდება, ხო? რომ უფრო ის ფაქტი, თუნდაც ის ფაქტი, რაც ჩვენთვის საქართველოს პირობებში არის საოცრად მნიშვნელოვანი, ხო? რომ დიალოგი. არა, მე როგორც მაგალითად ჭეშმარიტების სისავსის მფლობელი ეკლესიის წარმომადგენელს სურს ვუქადაგო იმას, ვინც არ არის ჩემნაირი, ხო? დიალოგი. ამ დიალოგის რეჟიმში ჩადგომა ნამდვილად დადებითი შუქია ამ კრებისათვის. როდესაც მათ ახსენეს დიახ და აი ამ დოკუმენტებში არის დიალოგზე ხაზგასმა, იქ ასევე არის საუბარი იმაზე, რომ თეოლოგიური კომპრომისი არ მოხდება. აი თეოლოგიური ლაპარაკია რწმენაზე და ლაპარაკია მოწყობაზე. და აი იმ ფორმებზე, რომელშიც ეს ჩვენი უცვლელი რწმენა, ჩვენი უცვლელი რწმენა ხორცისხავს სხვადასხვა ფორმებში. და ამის განსხვავება ის რომ ერთია ჭეშმარიტება და მეორე არის ამ ჭეშმარიტების ჩემეული აღქმა. ის რომ არსებობს ეპოქა და არსებობს კულტურა, მსოფლმხედველობა, ჩამოყალიბებული ის ფორმები, რომელიც ამა თუ იმ ეპოქის, ამა თუ იმ კულტურის ადამიანებში არსებობს და იმაში არაფერი არ უნდა ჩატენო ამ რწმენისა. ეს რწმენა არ არის ისეთი ხისტი, რომელიც უნდა ჩატენო.
არამედ რომ ის ყოველთვის არის ნებისმიერი ადამიანისათვის ის შეთავაზება, რომელიც მისია და ის არ აგრძნობს, რომ ვიღაცა ეწევა რაღაცნაირად იმპერიალიზმს, რაღაცა ძალდატანებას ან და თავზე მოხვევას უცხო კულტურისა, უცხო ეპოქისა, უცხო ენისა. ეს რო ესმით აღმოსავლეთის საქრისტიანოს მესვეურებს, ეს არის ძალზე დადებითი, ეს არის ძალზე დადებითი და იმედის მომცემი, რომ სწორედაც რომ ის არ დაეზარებათ მომავალში ის შრომა იმისათვის, რომ ამ საკითხებზე შესაბამისი პასუხები ეძიონ, იმიტომ რომ არ არსებობს ისეთი გამზადებული პასუხები არაფერზე. ერთადერთი გამზადებული პასუხი არის უფლის, აღმდგარი უფლის ჩვენთა და ჩვენთვის ყოფნა, რომელიც თავის ეკლესიას აძლევს ყველა იარაღს იმისათვის, იარაღს, ცუდი სიტყვა იარაღს, ყველა საშუალებას იმისათვის, რომ ადამიანმა თავისი ცხოვრების სისავსეს მიაღწიოს ამ ქვეყნად და მარადისობაში. რომელ ეკლესიას გულისხმობთ? ქრისტეს ეკლესიას. მოიესრებიან თუ არა ამ ეკლესიაში მართლმადიდებლები? 50 წელი ვიზე იმეთ მეორე ვატიკანის კრების დახურვიდან და ნოსტრაეტატე, ეს არის სწორედაც ის დოკუმენტი, რომელიცაც აქვს თავისი შესატყვისი მაგალითად ამ კრებაზე და რომელიც არ ვიცი ახლა და მან გადაწყვიტოს, ვინც წაიკითხავს ერთსაც და მეორესაც, რომელი უფრო ადრეა დაწერილი, ხო? რომელი უფრო თანამ ღია, რომელი უფრო გახსნილია და მომავლისაკენ. კეთილი, რომელშიც კათოლიკე ეკლესიას აქვს ნათლად გამოთქმული თავისი პოზიცია იმის შესახებ, თუ რას გულისხმობს თავის კათოლიკურობაში. რას გულისხმობს? ეს დოკუმენტი ბევრს არ ექნება წაკითხული ამიტომ. ქართულად არსებობს. ქართულად არსებობს უკვე, მე მგონი 15 წელია რაც ითარგმნა ვატიკანის მეორე კრების დოკუმენტები და ის თუ არ ვწდები ბიბლიოს ეროვნული ბიბლიოთეკის საიტზეც არსებობს, დევს თუ არა და არსებობს წიგნები წიგნის სახით. ის რომ ყოველ შეუძლებელი ადამიანი იყოს ქრისტიანი მაგალითად და უშვებდეს აზრს, რომ მასზე უკეთესი უფრო სავსე ჭეშმარიტება არსებობდეს სხვაგან, ხო? ვარ ის, რაც ვარ, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ აქ ეს არის ჭეშმარიტების სისავსე. და მე წამს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ მართლმადიდებელი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ადამიანი, რომელსაც წამს სხვაგვარად, მასაც ასევე მიაჩნია. მე შემიძლია გულითა და დაუჯდე მას და ვესაუბრო, გავიზია, რომ უსმინო მას და შევიძინო ნამდვილად იმის გულწრფელი გამოცდილება თავის სარწმუნოებაში. და რა თქმა უნდა, ამითი მეც გამდიდრე, ეს არის დიალოგის ის, მაგრამ ამითი მე არც იმას ვუარყოფ, რომ მე მიმაჩნია, რომ იქ სადაც ვდგავარ, ეს არის ჭეშმარიტების სისავსე და არც იმას ვუშვებ, რომ იმას იმან იცის, რომ ის ცდება, მცდარია, ტყუანია და იმიტომა იქ, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ყველაზე დიდი შეურაცხყოფა ადამიანისა, ხო? ადამიანის სინდისში დაეჭვდე. მე მიმაჩნია, რომ ღმერთი მას იმგვარად მიიყვანს თავისი ჭეშმარიტების სისავსეში, როგორც მხოლოდ მან იცის და იმგვარად როგორც ის დაღყვება მას, ხო? რომ მიუყვეთ კათოლიკურ გაგებას იმისას, რა არის მსოფლიო კრება და როგორ მონაწილეობს აქ პაპი. ჩვენ აქ გვაქვს ვატიკანის მეორე კრება, იყო ვატიკანის პირველი კრებაც. ვატიკანის პირველმა კრებამ თქვა, რომ პაპი სარწმუნოებისა და მორალის საკითხებში უცდომელია. შესაბამისად, ერთი შეხედვით აი ამ, ასე ვთქვათ, კრებამ საერთოდ ანულირება მოახდინა მსოფლიო კრების საჭიროების. თუ პაპს აქვს, როგორც კათოლიკე ეკლესია ამბობს, პეტრეს მემკვიდრეობა, თუ მას აქვს, ასე ვთქვათ, უნარი გამოავლინოს ეს ნიჭი, რა საჭიროა აი ამდენი ნიტრა, რომელსაც აქ ხედავთ, ხო? და ამდენი მღვდამთავარი. თუ პაპ შეუძლია ის გამოხატოს. ორი პოლუსი, რომელიც ყოველთვის უნდა იყოს ერთმანეთში გაწონასწორებული, ეს არის ეკლესიის
კრეფსითობის განზომილება და იმ ის ფაქტი, რომ ეკლესია ხავს თავი. რა თქმა უნდა, ყოველ დონეზე, ადგილობრივი დონეზე, რეგიონალურ დონეზე, მსოფლიო დონეზე ეს თავი, ამ თავის, ანუ ეკლესიის მეთაურის დანიშნულება იყოს ქრისტეს ხილული სახე, იყოს მისი მოციქულების მემკვიდრე, მაგრამ სწორედ ასე რომ განასახიეროს თავისი სიტყვით, თავისი ცხოვრებით ის მოწოდება, რომ რისთვისაც უფალმა იგი ინდომა, ეკლესიის თავი, არავის არცერთ ეპისკოპოს არ მოაფიქრდება, რომ თავი ჩაანაც უფლის მაგივრად მოიაზროს თავი, მაგრამ იგი ნამდვილად განასახიერებს იმ სახურებას, რაც თავია ეკლესიაში, ხო? პეტრეს მემკვიდრე არ არის ვიღაცაზე უფრო მეტი ეპისკოპოსი, იგი არის ის ეპისკოპოსი, ის მოციქულების ის მემკვიდრე, რომელიც ატარებს, რომელიცაც აკისრია ყველა ის დავალება, ყველა ის მისია, რაც სახარებაში შავით თეთრზე წერია და უფალმა დააკისრა პეტრე მოციქულს, ხო? მე რას გულისხმობ თამაში? თუნდაც ძმების რწმენაში გამტკიცება, თუნდაც უფლის სამწყსოს დამწყემსვა, თუნდაც ის გასაღებები კლიტე, რომელიც ხსნის და კეტავს, რომელიც ანუ ის ადამიანური მოწყობა, რომელიც მთლიანად გამიზნული არის იმ სასუფეულისაკენ, რომლის სისავსე არის ზეცაში, რა თქმა უნდა, მაგრამ რომელიც იწყება სწორედ იქ, სადაც ქრისტეს ეკლესია ისმენს სახარებას და პასუხობს მას. ძალიან ბევრი საქართველოსში, როდესაც კრეტას ეს კრება მიმდინარეობდა, და ჩვენ ახლა მოვისმინეთ რა არის განსხვავება, ხო? მართლმადიდებელი ეკლესიის ეკლესიოლოგიასა და თუ ასეთი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული სახეით არსებობს და კათოლიკე ეკლესიის ეკლესიოლოგია შორის. და ბევრი ამბობდა, რომ ეს არის რაღაცნაირი მცდელობა ვატიკანის მეორე კრების გაბაძვისა, იმიტაციისა აი ამ კრეტის კრებაზე. დაინახეთ თუ არა ეს ნიშნები, იმიტომ რომ მართლმადიდებელ ეკლესიაში იქამდე, ისევ როგორც კათოლიკე ეკლესიაში, არ უარსებია კრებას, რომელსაც ანათემა არ გამოუტანია, ასე ვთქვათ, ხო? ანუ არავისზე არ უთქვამს, რომ აი ეს მწვარებელია და დაისაჯოს. პირველი ასეთი იყო ვატიკანის მეორე კრება, რომელმაც ანათემას არ გადასცა არავინ და ეს იყო ასე ვთქვათ გახსნილი ხაზი სამყაროსთვის, ხო? ანუ ერთიანობის დემონსტრირება ახლა ნაკლებ ჭირდებოდა ამ ინსტიტუციას, რომელიც ისედაც შეკრულია და ისედაც ყველასთვის ხილულად ერთიანად გამოიყურება, მაგრამ აი მათ შორის ამ მისიითაც, მაგრამ რაღაცნაირად კრეტის კრებამაც ხომ არ სცადა ყოფილიყო ვატიკანის მეორე კრების მსგავსი? არ ამგონია ეს წამბაძველობის რაიმე მოვლენა იყოს. ეს არის იმ გონება გახსნილი, განათებული ეკლესიის მესვეურების ცდელობა, რომლებსაც ნამდვილად ესმით ამ მოვლენის მნიშვნელობა, რომ თუკი მართლა ეკლესია არის კრეფსითი, ჰა? როგორც ასე, რასაც ასე ძლიერ უსვამენ ხას აღმოსავლელები, ნუ იმ პრიმატის დაკნინებით, რომელიც გასაგები მიზეზების გამო რაღაცნაირად აშინებთ მათ, ხო? მაშინ ამ კრების გარეშე, ხო, რა თქმა უნდა. ამ კრების მითუმეტეს უფრო ხშირად და უფრო მონდომებით უნდა იყვნენ ამ კრეფსითობას ჩაჭიდებულნი, ასე ვთქვათ, და უფრო ხშირად უნდა იწვევდნენ და უფრო ხშირად, უფრო მონდომებით უნდა იმაშვებოდნენ. თუკი სულიწმინდის მოქმედების ადგილი საიდუმლოებრივი გაგებით, ხო? არის კრება. მაშ რატო ეშინიათ ამ უფლის? არ უნდა ეშინოდეთ, რა თქმა უნდა. ანუ ლოგიკური არ არის დაუსვა კითხვა, თუკი კრება არის ნამდვილად ის, რომელიც პასუხს სცემს იმ უმნიშვნელოვანეს პრობლემებს, რომლებიც არსებობს. ჩემთვის გულდასაწყვეტი თუ შეიძლება ასე ვთქვათ, სწორედ ის მიზეზები იყო, რის გამოც თუნდაც იმათ ვინც არ მიიღო მონაწილეობა, არ ჩავიდა კრეტაზე, ხო?
იმიტომ რომ სრულებით ადამიანური მოტივების გამო, სრულიად მეორე ხარისხოვანი, მესამე ხარისხოვანი მოტივების გამო ჭირვეულობა გამოავლინეს დაუშვა ზოგიერთებმა, ხო? Ну, ანტიოქიის საპატრიარქო იურისდიქციის კანონიკური ტერიტორიების გამო. მე ვერ წარმოვიდგენია ეკლესიას, რომელსაც ნამდვილად საყოველთაო ეკლესიის პრეტენზია აქვს, როგორ შეიძლება დახურდავდეს თუნდაც ისეთ რაღაცებზე და კრებაზე არ წავიდეს დაუშვათ იმის გამო, რომ ყატარში, სადაც ალბათ სამი ქრისტიანი ცხოვრობს. Тут хорош албат шишис кэш. Ромелма патриархმა უნდა მწყემსოს იერუსალიმთან ანტიოქია. ეხლა იმედია რომ ეს ჩემი აზრი რომელიც პირადი აზრია, სრულებით პირადი აზრია, რომ ის ყველა თეოლოგიური мотиვი, რომელსაც რა თქმა უნდა დაურთავენ ამ არდასწრების არდასწრებას მიზეზად, ხო? პრინციპში რომ ჩაუჯდეს ადამიანი, დაინახავს რომ გადაუწყვეტელი არაფერი არ არის, რომ ეკლესიაში, დასავლეთ ეკლესიას აქვს ძალზე დიდი გამოცდილება ამაში და მშვენივრად მესმის მე როგორც კათოლიკე რომელიც ვამბობ ამას რომ აქ არავინ არა სუფთახელებით რომ სხვას მიუთითოს ხო ეს ხელი ყოველთვის დასრულია როდესაც ამას ვამბობ ისტორიიდან გამომდინარე რომ ეკლესიას ყოველთვის აქვს რამოდენიმე მიზანი წინაშე თავის წინაშე, რომელსაც ესრაფვის, რომელსაც რაც აინტერესებს მას, ხო? აქ არის პირველადი უფლის მიზანი სახარება და ადამიანთა ცხონებაზე ზრუნვა და მას მოსდევს გვერდში უდგას სხვადასხვა მიზნები. სხვადასხვა მიზნები. ძალაუფლება იქნება, გავლენა, რა ვიცი რა. რა ვიცი რა. ეროვნული დროშა და არ ვიცი. საქმე ის კი არ არის რომ არ შეიძლება სხვა მიზნებით ჰქონდეს ეკლესიას რომ ამა თუ იმ ადგილობრივ ეკლესიას უფლის მიზანთან ერთად ხო საქმე მხოლოდ ის არის რამდენად არის იგი ყურადღებით იმისათვის რომ მეორე და მესამე მნიშვნელობის მიზანმა არ დაიკავოს პირველი მიზნის ადგილი ჩემი აზრით ეს არის ის ყველაზე სახიფათო რასაც უნდა გაფრთხილდეს შეიძლება გაფრთხილება ყოველ ეკლესიას, ყოველ ეპოქაში, ყოველ ადგილას და აქ განგებ არ ვასახელებ კონფესიურობას, იმიტომ რომ ეს არის ნებისმიერი ეკლესიისა და თუ შეიძლება განზოგადება ნებისმიერი რელიგიური ორგანიზაციის ყველაზე ბუნებრივი მოვლენა. იყოს ფხიზლად, რა არის მისი მთავარი მიზანი? რა არის საჭირო იმისთვის რომ კრება იყოს მსოფლიო? კათოლიკურ ეკლესიას აქვს ერთი ფუფუნება. იცოდეს რა სწამს მას, იცოდეს რა არ სწამს მას. იცოდეს რა არის გახსნილი. ღია თემები, ხო? და ამ საქმეში გინდა, ნუ, ვიცით რომ ისე როგორც აღიქვამს კათოლიკე ეკლესია თავისთავად ეს დოკუმენტებში ვატიკანის მეორე კრებაში არის სწორედ ეს სიტყვა გამოყენებული. კათოლიკე ეკლესია იმყოფება, მყოფობს, არის იმყოფება, მოიძევება, არ ვიცი ეს სუბსისტით როგორი ითარგმნოს ქართულად უკეთ. იმ ეკლესიაში რომელიც რომის ეკლესიასთან თანაზიარებაში იმყოფება. იმ დოკუმენტში რომელიც იმედი მაქვს რომ ჩვენი მსმენელი რომელიმე ჩვენი მსმენელი მაინც დაინტერესდება და მოიძევს და გაეცნობა ნოსტრაეტატე სწორედ ის კონცენტრული წრეების სქემა რომელიც იწყება იმ გულით რომელშიც შემდეგ სულიზდება და იზრდება ეს კონცენტრული წრეები მოიაზრებს ყველა სხვა კონფესიას, სხვა ეკლესიას, სხვა სარწმუნოებას, ხო? ჭეშმარიტების კონცენტრაციის ხარისხის და მიხედვით ამგვარი არის კათოლიკე ეკლესიის ხედვა. რა თქმა უნდა, რომ მე
როგორც კათოლიკეს მწამს, ვაღიარებ და მიკვირს, როგორ შეიძლება ამისი მშვენიერების არ დანახვა, ხო? ამგვარ ის განსაზღვრული ამგვარი განსაზღვრების დაწუნება, რომ კათოლიკე ეკლესიაში არის ის ისავსე, რომელსაც მიუხედავთ იმისა თუ რამეში არის მოკლებული მართმენდებლური ეკლესია, მაგრამ იმის გამო რომ გვაქვს საერთო გული, საერთო ცენტრი, ისიც თანაზი არია ამისა. კათოლიკე ეკლესიას პირველ რიგში საკუთარ თავს, როგორც კათოლიკე პირველ რიგში საკუთარ თავს უსვამ იმ კითხვას ისტორიის განმავლობაში, რა წვლილი შევიტანე იმისათვის, რომ ეს განხეთქილება მომხდარიყო აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. იმისათვის, რომ მერე დღეს წარსულმა პირობებმა არ მაიძულოს იგივე გავიმეორო, ხო? ის რომ მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს მიზეზი, აღმოსავლელებს აქვთ მიზეზი იყვნენ ნაწყენები დასავლეთზე, მესმის, მაგრამ ამას ხო არ უნდა გადავაყოლო ეკლესიის ერთობა, ხო? და ამიტომაა რომ როგორც კათოლიკეს მაშინ როდესაც აღმოსავლელი ქრისტიანი არ უარყოფს იმას, რასაც კათოლიკე ეკლესია აღიარებს, მე შემიძლია მივიჩნიო, რომ მას იმპლიციტურად მიღებული აქვს ის, რაც საერთოა ჩვენთვის. არ ვიცი ეს ამისი რისკი თქმა მინდა, თუ კი ის არ უარყოფს, მაშინაც კი როდესაც ისტორიული მიზეზების გამო რამენაირად თითქოს ერთი შეხედვით ერთობა გვაკლია, მე მაინც როცა დაუჯდები და ვისაუბრებ მასთან, აღმოვაჩენ, რომ ის, რაც მე მწამს, ზუსტად ისევე სწამს აღმოსავლეთ ეკლესიას. აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის უფსკრული ხო მხოლოდ კულტურული მოვლენაა? მხოლოდ კულტურული მოვლენაა. მხოლოდ. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, არ არსებობს ისეთი ერწმენის ისეთი სიახლოვე ეკლესიის საკუთარი თავის აღქმის ისეთივე სიახლოვე, როგორც აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. ა თქვენ თუ გინახავთ კულტურული სხვაობა, ენობრივი სხვაობა და ეს საუკუნეები, რომლებიც ეს მეორე ათასწლეულში რაც იყო, იმდენად ამ უფსკრულის მიზეზი ეს არის ადამიანური მოვლენა. არ არსებობს კათოლიკებსა და პროტესტანტებს შორის გაცილებით უფრო დიდი არის ერწმენის უფსკრული, ხო? ანუ ეკლესია როგორ ესმის საკუთარი თავი, საიდუმლოებები და ასე შემდეგ, სახარება. მაგრამ მათ უფრო უიოლდებათ ერთმანეთში საუბარი იმის გამო, რომ მათ ისინი ერთენაზე საუბრობენ და ერთი კატეგორიებით საუბრობენ, აზროვნებენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როდესაც არამართლმადიდებელი ქრისტიანული ეკლესიის ლიდერს უნდება ელაპარაკოს საერთო სამართლმადიდებლოს და არა ცალკეულ ეკლესიებს, მან სად უნდა დარეკოს, სტამბოლში თუ მოსკოვში? უნდა გიპასუხოთ? არსებობდა ასეთი კითხვა, ევროპაში დარეკვა რომ მომინდეს, ვის უნდა დაბურეკო? აი, მართლმადიდებლებთან დარეკვა რომ მომინდეს, ვის უნდა დაბურეკო? მოსკოვში უნდა დავრეკო თუ კონსტანტინოპოლში? ანუ მეორე რომში თუ მესამე რომში? რა თქმა უნდა, თუ კი პირველი რომი არ არსებობს. საქმე ის არის, რომ ის პრეტენზია, რომელიც კონსტანტინოპოლმა და შუა საუკუნეებში, ხოლო დღესდღეობით მოსკოვი გამოხატავს, ხო? სრულებით ლოგიკურია, იმპერიის დედაქალაქი არის იქ და შესაბამისად პირველი თანასწორთა შორის ეს უნდა იყოს იქ. ერთი რამის ოღონდ ერთი შენიშვნით ოღონდ კათოლიკური მხრიდან, რომი რომია არა იმიტომ რომ ის საიმპერატორო დედაქალაქი იყო, არამედ იმიტომ რომ ის არის პეტრეს მოწამეობის ადგილი. რომის ეპისკოპოსი არ არის იმპერატორის მოხელე, ის არის წმინდა პეტრეს მემკვიდრე. სწორედ ისეთი მემკვიდრე, როგორც დოკუმენტში იყო, რომ მართლმადიდებელ ეკლესიას ესმის და სწამს, რომ იგი არის ერთი 60 ქულო წმინდა
კათოლიკე ეკლესიის მემკვიდრე, ხო? ხოთაშორის ამასაც ცნობილმა რუსმა მისიონერმა ანდრეი კურავევმა მე არ ბევრჯერ ვახსენე მამ კაც მიუხედავად არის სიმპათია არ გამაჩნია განსაკუთრებით იმ ფონზე როცა მას დაარღვეული აქვს ოკუპაციის შესახებ კანონი აფხაზეთში მსახურებ და რუსეთის ეკლესიის ეგიდით, მაგრამ ну მას შემდეგ რაც სასულიერო აკადემიდან გამოაგდეს და აღარ არის ეს საპატრიარქოს რუპორი ძალიან კარგი შენიშნულებს აკეთებს ხოლმე ლოგიკა გვკარნახობს რომ თუ ვიღაც არის რაღაცის მემკვიდრე ეს რაღაცა ამისგან განსხვავდება თუ ა არის ასეთოთ ბ არის ას მემკვიდრე ა არ არის ბ პაპის შემთხვევაში ეს გასაგებია რომ თუ ა იყო პეტრე ეს არის ბ და შესაბამისად ის არის პეტრეს მემკვიდრე და გასაგებია ახლა რომ ხორხე მარიო ბერგოლიო არგენტინიდან არ არის პეტრი. ხო? ეს გასაგებია. მაგრამ თუ მართლმადიდებელი ეკლესია არ არის კათოლიკე ეკლესია და არის მხოლოდ მისი მემკვიდრე ინტერპრეტაცია, ну, მინიმუმ ინტერპრეტაციების ფართო, ასე თქვა, შესაძლებლობას ტოვებს ამგვარი ფორმულირება, ალბათ სწორედ ამიტომ გაგახსენდათ ეს. არ უნდა გვეშინოდეს ინტერპრეტაციებისა, ყველაფერს ჭირდება მოთარგმნა. ყველაფერს ჭირდება იმისი ჩაძიება, თუ რა იგულისხმება, რა არის ნათქვამი და არა როგორ. ნუ ეკლესიის დოგმატური განსაზღვრებები ყოველთვის შეგვახსენებენ იმას, რომ მისი ფორმა კი არ უნდა ვეძიოთ თუ როგორაა ნათქვამი და ის გავიმეოროთ, ხო? არამედ თუ რა არის ნათქვამი. და თუ რა არის ნათქვამი, ეს ძალზე საინტერესო არის. მაშინაც კი, როდესაც გველის ბევრი იმედ გაცრუება და ბევრი სირცხვილის გრძნობა იმის გამო, რომ თურმე რა მიზეზებით გუშხუბია სრულებით არასარწმუნოების გამო. მაშინ შეიძლება უკეთ წარიმართოს ის ჩვენი მისია დავალება, რომელსაც უფალი დღეს გვანიჭებს, ხო? რა თქმა უნდა, ეკლესიის ერთიანობა მართლმორწმუნეობის განუყოფელი ნაწილია. და мама აკაკე, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. საქართველოში არსებობენ ასეთი რაღაც წრეები, კონსერვატული დავარქვა, არ ვიცი. კონსერვატული, ყველა კონსერვატული ძალიან დიდი პატივი ხო არის იქნება. ხო, არ ვიცი. იმიტომ რომ როდესაც ინახავ რაღაცას, რაღაცის კონსერვაციას ახდენ, ხო? უნდა გქონდეს რაღაცა, რაც შეინახო. თუკი ცარიელი ბოთლების კონსერვაციაც შეიძლება, ხო? მაგრამ თუკი მასში, შიგნით ის შინაარსი ბოთლები შეიძლება საინტერესო იყოს, მაგრამ შიგნით რა დევს ისაა, ხო? ხო, აი ეს საინტერესო რამეს ამბობენ ხოლმე, რომ აი ეს ბართლომეოსი არის სინამდვილეში პაპისტი, ანუ მსოფლიო პატრიარქი არის ეკუმენისტი პაპისტი. და რომ ეს პროცესი, მთელი ეს კრეტის კრების პროცესი არის, ასე ვთქვათ, გათამაშებული რომის მიერ. თქვენამდებულებას საინტერესოს უწოდებთ? გაინტერესებს. მე მაინტერესებს მიიღებთ თუ არა მსოფლიო, ანუ მიიღებთ და თუ არა რომი მას პატრიარქად იმ რწმენით, რომელიც მას ხელი აქვს მოწერილი ბართლომეოს. ანუ მე მაინტერესებს საკმარისად ორთოდოქსია თუ არა მსოფლიო პატრიარქი იმისთვის, რომ კათოლიკეებს მისი მართვა მოუნდეთ. ანუ რაში არის განსხვავება მსოფლიო პატრიარქსა და დანარჩენ პატრიარქებს შორის? თუ ხედავთ თქვენ ამ განსხვავებას? რწმენის თვალსაზრისით, ანუ თქვენთვის მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოსი უფრო მეტად არის, ასე ვთქვათ, გამზიარებელი კათოლიკური თეოლოგიისა და სწავლების, თუ სხვა პატრიარქები, იმიტომ რომ მის შესახებ ეს მოსაზრება არის საკმაოდ ტრენდული, ყველა ამას ამბობს. და საინტერესოა, აი ამ ხრიდან პასუხი ჩვენ არ მოგვისმენი. არის თუ არა მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოსი უფრო პროკათოლიკური? დარწმუნებულია, რომ ის გაცილებით უფრო ორთოდოქსულია, მართლმადიდებელია, ვიდრე ის პირები, რომლებსაც ებადებათ ასეთი მოსაზრებები მის შესახებ, ხო? ძალიან კარგი. მე შევეცადე, ასე ვთქვათ, ჩემი ჟურნალისტური ფუნქციები შემესრულებინა.
და მე სხვა კრიტიკული კითხვები თქვენთვის და ნუ ამ კითხვების ამ წუყვისკენ ბოლოს მივხედავთ იმის არ მე თავად ვარ კათოლიკე ქრისტიანი მე მიმაჩნია შესაბამისად მეტნება ეს ჩვენი დიალოგი კრიტიკული და არა იქნება ეს იმიტომ როცა კამერა ირთვება ჩემი აზრით კონფესიურობა უნდა გამოირთოს ასე იოლად გამოგდით იოლად არ გამომდის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ვცდილობ. მაგრამ ეს მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კითხვას პასუხი გაეცეს. დიახ. ხომ არ უყურებთ სიხარულით იმას, რომ აი ეს სხეული დანაწევრებულია და ხომ არ გაგჩენიათ ვნება დასავლეთში? რაც იქნებოდა სრულიად სამარცხვინო კათოლიკე ეკლესიისთვის, რომ აი ისინი ვიღაცები იქით არიან დანაწევრებულები, დაშლილები ისტორიული ფაქტორების გამო. და თქვენ იცით, რომ იგივე ანტიოქიის ეკლესია არის საზარელ დღეში, იგივე ალექსანდრიის ეკლესიასაც არ აქვს კარგი ბედი. ეს ადამიანები ცხოვრობენ მუსლიმური ქვეყნების შიგნით, ისევე როგორც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია არ ყოფილა კარგ დღეში, საბჭოთა კავშირის დროს. და ძალიან ბუნებრივია, რომ ისტორიული გარემოებების გამო ისინი იყვნენ ასე ვთქვათ, აი ასეთი დანაწევრებულები, რაც გამოჩნდა კიდეც, ხო და მე მგონი ამაზე არავინ დავობს არც თავად. ხომ არ შეგინიშნავთ, აი განსაკუთრებით აი ამ ფონზე, როდესაც ბავშვებთან არის შედარება, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ბევრი ღიმილი გვესმის და ვხედავთ, რომ ეს არის რაღაცნაირი ვნება ფორმალური პროცესის ხაზი გაუსვა საკუთარ ჭეშმარიტებას და დადგე სხვებზე მაღლა. თქვენ თვითონ ვბრძანეთ, რომ ასეთი ცნუნებაც რომ ქონდეს ადამიანს, თავად ეს იქნებოდა სამარცხვინო მისთვის, ნამდვილად ვერ იქნება ნამდვილად მაღლა ის, ვისაც სხვისი სიდაბლე ახარებს, ხო? აქ ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი უფრო მნიშვნელოვან რამეზე, იმ პრეტენზიების ფონზე, რაც პრეტენზია ცუდი სიტყვაა, იმის შეგნების ფონზე, რაც აღმოსავლეთის საქრისტიანოს გააჩნია, ხო? მას დიახაც, რომ უნდა ესმოდეს, რომ ის ვერ იქნება მეორადი და მესამე ხარისხის მიზნებისკენ მიმართული. მას ერთადერთი რამ გადაარჩენს თავისი პირველადი დანიშნულება. და ის რომ კათოლიკე ეკლესიას სრულებით არ აქვს მიზეზი ვინმესკენ გაიხედოს განკიცხველი მზერით, ეს თუ მხოლოდ ნაკლებად გათვითცნობიერებულ კათოლიკეს შეუძლია ამ პარტავნობით გადახედოს ნებისმიერ სხვას. და ეს არის, როდესაც ადამიანს შეუძლია სხვას შეხედოს თვალებში და არა ზევიდან, ეს მხოლოდ მიუხედავად ამისა, მამა აკაკი, მე მესმის, რომ პაპს აქვს, ასე ვთქვათ, სპეციფიური ლექსიკა და სპეციფიური ცოდნები იმის შესახებ, როგორ შეიძლება გაიგონ მისი სიტყვები აღმოსავლეთში. როდესაც ადამიანები იყურებიან რომისკენ, იქ ხედავენ არა მხოლოდ ქრისტეს მოსაყდრეს, არამედ იმ ტიტულის ნაწილს, რომელიც ასევე არის პაპის, ასე ვთქვათ, ტიტულში, ხო? Servus Servi Servorum Dei. და ანუ ქრისტეს მსახურთა მსახური, ხო? იყო თუ არა ეს მსახურის განცხადება, რომელიც მამობრივი მსრუნველობით უყურებს თავის შვილებს? ახლა თქვენ აქვე შემოიყვანეთ შვილებისა და პატარა ბავშვების შედარება. ხო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი დასრული ადამიანები არიან და შესაძლოა მათ არ მოეწონათ ეს ყველაფერი. გასაგებია, რომ ეს ლოგიკა, ეს შედარება არსებობდეს საქრისტიანოში. ნამდვილად ვიმეორებ, რომ არავის ვინც თავის თავში დარწმუნებულია, არ შეიძლება რაიმენაერად საწყენად დარჩეს ეს ამგვარი შედარება. ის შრომა, ის გარჯა, რაც გასწია ბართოლომეოსის მეთაურობით აღმოსავლეთის საქრისტიანობა, რომ მოწვეული ყოფილიყო, ეს კრება, ეს არის დიახაც რომ დადებითი და მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც
სამომავლოდ იმედებს გვისახავს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩემი გადაცემის ეს სეზონი ამოწურულია, მაგრამ მე ეჭვი მაქვს, რომ სექტემბერში, როდესაც ეთერში დავბრუნდებით, იქნება ძალიან აქტუალური პაპის ვიზიტი ჩვენ გვერდსვერაბუბლით და მე იმედი მაქვს, რომ საქართველოში კათოლიკე ეკლესიის წარმომადგენლები კვლავ იქნებიან ჩემი სტუმრები, იმისთვის, რომ მეტად, ასე ვთქვით, მეტი ინფორმაცია გავცეთ იმის შესახებ, რაც არის კათოლიკე ეკლესია, რომ ეს გადაცემა არის ტრიბუნა ყველა უმცირესობისთვის და უმრავლესობის წარმომადგენლებისთვის, იმისთვის, რომ მათ, ასე ვთქვით, საკუთარი ზოგჯერ რთული მისია და წარმოდგენები განახორციელონ და ასე ვთქვათ, მაყურებელმა გადაწყვიტოს ვინ არის მართალი, ვინ არის მტყუანი და ვინ არ არის საერთოდ არც არაფერი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. საუბარი რელიგიაზე ამი დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით სექტემბერში. დიდი მადლობა რომ გიყურეთ და არ დაგავიწყდეთ მოიწონოთ ჩვენი Facebook გვერდი.